ძველ თარგმანებზე საუბრობთ, რასაკვირველია, პირველ რიგში ეს თარგმანები გვაინტერესებს იმ იქიდან გამომდინარე, რის გამოც, რისთვისაც შეიქმნა, რა დანიშნულებითაც შეიქმნა და ეს რასაკვირველია სწორია, მაგრამ ახლა მე ამ გზას ვერ გავყვები ჩემი კომპეტენციის გამო და უფრო მინდა რომ თქვენი ესე იგი ყურადღება სხვა მხარეს გადავიტანოთ და შევხედოთ ბიბლიის თარგმანებს და ავიღე ხოვაშოროთ ეს შერჩენილი მაქვს. ესე იგი ავიღე ფსალმუნები, როგორც ყველაზე, ასე რომ ვთქვათ, ყველასთვის ნაცნობი და კერძოდ 90-ე ფსალმუნი იმისათვის, რომ არ გავფანტულიყავი და შემომეკრიბა, რომ ესე იგი მაგალითებით, თქვენთვის ნაცნობი მაგალითებით მეჩვენებინა ის, რისი თქმაც მინდა. ესე იგი დღეს აი ბატონი უზონის მას რომ გამოვეხმაუროთ, ესე იგი ჩვენ არა გვაქვს წერილობითი ძეგლები, რომლებიც თანადროული წერილობითი ძეგლები, რომელიც ჩვენ მოგვითხრობს იმის შესახებ, თქვათ, როგორი იყო რელიგიური ცხოვრება, სოციალური ყოფა, როგორი იყო, თქვათ, რა სამოხელეო ინსტიტუტები არსებობდა და ასე შემდეგ. ესე იგი ჩვენ არ წერილობით ძეგლებამდე ჩვენ არაფერი არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვილაპარაკოთ გარკვეულად რაღაცა წარმოდგენა ვიქონიოთ იმ ქართულ ენაზე, რომელიც არსებობდა, აი შუშანიკის წამებამდე. პირველი უძველესი ქართული წერილობითი ძეგლები გამოდის, რომ არის წმინდა წერილი. უძველესი მათ შორის არის სახარება და არის ფსალმუნები. და აი ეს არის, რაც ჩვენ მეტნაკლებად მოგცემს იმის საშუალებას, რომ აი წარმოვიდგინოთ, როგორი იყო ქართული ენა და აი რა დაჭირვება ჰქონდა, რისი პოტენცია ჰქონდა, რისი საშუალება ჰქონდა იმ თავითვე და აი ასე წარმოვიდგინოთ, აი კიდევ ენასთან დაკავშირებული სხვადასხვა დეტალი. ახლა მოკლედ გეტყვით, რომ ფსალმუნის ქართული თარგმანი, გვაქვს ერთი ქართული თარგმანი ფსალმუნისა და ეს ერთი ქართული თარგმანი სამი ტექსტუალური ფორმითაა ჩვენამდე მოღწეული. ერთი ეს არის ეგრეთ წოდებული სინური ხელნაწერებში შესული ტექსტები. ერთ-ერთი კარგი მაგალითია, ეს არის პაპირუსის ფსალმუნი სინაზე დაცული. აბა შემდეგ დადავიდეთ კიდე შემდეგ. ეს ხო, შემდეგ ერთი არის, ამის შემდეგ თუ არის კიდე. ხო, აი ეს არის ეგრეთ წოდებული ცხეთური ფსალმუნი, რომელიც მიიჩნეოდა, რომ იყო ესე იგი არქეტიპული ტექსტი ფსალმუნებისა, ზაქალაშანის გამომცემლის მიერ და შემდეგ ტექსტუალურადაც და კოდიკოლოგიურადაც აღმოჩნდა, რადგანაც ამ ხელნაწერს, ეს არის ერთადერთი ხელნაწერი ამ ტექსტუალური ტიპისა, რაღაცა ესე იგი იკითხვისები, საერთო იკითხვისები აქვს სომხურთან მიჩნეული იყო, რომ ეს ხელნაწერი არის იმისი მაგალითი, რომ ქართული ფსალმუნი თარგმნილია სომხურიდან. შემდეგ აღმოჩნდა, რომ აი ეს ეგრეთ წოდებული არმენიზმები, ეს გვიანდელი ჩასწორებულია და აღმოჩნდა ეს არა მხოლოდ ტექსტოლოგიურ დონეზე, არამედ აი ედიშერ ჩელიძე ნახა, რომ ესე იგი ის არმენიზმები უბრალოდ გადაფხეკილია ტექსტი და ზემოდან არის გადაწერილი სომხურის მიხედვით გასწორებული ვარიანტები. Ну, ай, ეს არის მეორე ტიპი ტექსტისა, რომელიც არის ესე იგი არმენიზმებით ხასიათდება და მესამე ტიპი ტექსტისა, ეს არის ყველასთვის ცნობილი გიორგი მთაწმინდელის ტექსტი, რომელიც ძალიან ესე იგი ეყრნობა აი ამ სინური ტიპის ტექსტს, აქედანაც ჩანს, რომ გიორგი მთაწმინდელი ეყრნობოდა არა აი ამ არმენიული ტექსტუალურ ტიპს, არამედ ეყრნობოდა იმ ვულგატას საყოველთაოდ გავრცელებულ ტექსტს, რომლისთვისაც არ იყო ეს არმენიზმები დამახასიათებელი.
ეს იგი ძირითადად ეს იგი რა ტექსტუალური ტიპები გვა. ხა ის ეს იგი მერის საფუძველზეც ლაპარაკობ, ეს არის ის ტექსტი, რომელიც ყველა აი ამ ხელნაწერს აქვს ერთი საერთო და მაშინ სადამე ეს არის ის სადამდე ჩვენ შეგვიძლია აღვადგინოთ ფსალმუნის თავდაპირველი თარგმანი. ხა აი ამ ფსალმუნის თარგმანს თუ შევხედავ, აი შემდეგი შეიძლება ეს, ну აი ბერძნული ტექსტია ეს ფსალმუნის 90-ე ფსალმუნი და ესეი თუ აი მარტო აი ამ ფსალმუნს დავყვებით, ესეი და აი ხა შევხედოთ ასე ამ თარგმანს. მაშინ აი რა პრობლემა მაგochondა, წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის პირველი თარგმანი, აი თარგმნელი პირველად იყვებს და უნდა გააკეთოს წერილობით თარგმანი, არა ზეპირი. აი რა, ესე იგი, აი რა მის წინაშია, რა დავალება აქვს, რა გასაკეთებელი. აი პირველ რიგში, აბა გადავიდეთ შემდეგზე. პირველ რიგში მან უნდა თქვას, ესე იგი, სრულიად ახალი რელიგია მოდის, ხო, ცხადია და მან უნდა ერთმანეთისაგან გაარჩიოს ღვთის სახელები, ხო? ღვთის სახელები ერთი არის თქვა, ღმერთი და შემდეგ არის უფალი. ხო, გადავიდეთ შეიძლება. ხო, აი ხა ღმერთი ეს არის, ესე იგი, რა სახელი უნდა მოუძებნოს იმ ერთ ღმერთს. ხო? ხარ ყავდა ღმერთი ერთი შემოქმნე. აი ერთ იღებს აი ამას, ესე იგი, თეოსის შესატყვისად იღებს როგორც ესეთი ეტიმოლოგია დაუდგენელია ამ სიტყვის ღმერთი, მაგრამ ყველა თანხდება, რომ ეს არის ქართველური ძირი. მაშინ იღებს რაღაცა იმ სიტყვას, რომელიც როგორც ჩანს მის, ასე რომ ვთქვათ, რელიგიაში, რელიგიურ სისტემაში მისთვის ყველაზე უფრო ახლოს არის აი ამ ასე რომ ვთქვათ კონცეფტთან, ამ ღვთისმსახურებას. მეორე ეს არის კვირიოს. კვირიოს, კვირიეო, ესე იგი, ერთად ცოტა ძნელი ამისი. ესე იგი, ეს არის ვიღაცის მართვა. და ამისთვის იღებს მის შინაარსობრივ შესატყვისს. უკვე სხვანაირად თარგმნის. უფალი არის ის, ვისაც არავის არ აქვს მფლობელობა. ესე იგი, ვისაც არავინ არ ფლობს, ხო? ესე იგი, აი ესეთი ტერმინი კეთდება შინაარსობრივი შესატყვისი ბერძნულისა. შემდეგ იმ ამავე ფსალმუნში თუ ამავე ფსალმუნზე დავრჩებით, შემდეგი შეიძლება, ხო, და რაც თავი ეს კარგი მაგალითი დაბრუნდეთ შეიძლება. აი ესე იგი, ეს უფალი არ არის მხოლოდ აი ესე იგი კვირიოსთან დაკავშირებული, უფალი არის შესატყვისი, უფალი და ამ ძირისაგან ნატანოები ზნური ფორმები, არსებითი სახელი მეფე და სუფევა და ასე შემდეგ. აი ეს არის ყველა სხვა ამავე შინაარსის ბერძნული სიტყვებისათვის გამოყენებული. ესე იგი, ნუ აი ამ მფლობელობასთან დაკავშირებული სიტყვა. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის ესე იგი შინაარსობრივი შესატყვისი. შემდეგ რომ გადავიდეთ, ესე იგი შემდეგ უკვე ესე იგი ბერძნულში ესე იგი ასეთი უფლის ატრიბუტები ხდება ხოლმე უფლის სახელით. ასეთია მაგალითად მაღალი. აი ამ მაღალსაც, ესე იგი აი ამ მაღალს უკვე ის არ უძებნის რაღაცა სხვა შესატყვისს, თარგმნის ზუსტად ისე, როგორც არის ბერძნულში. და თანაც ესე იგი ზეცართავს აძლევს არსებითის მნიშვნელობას, არსებითებს ზეცართავს. ქართულში ეს არ არის მარტივი გასაკეთებელი, ბერძნულში სხვა ენებში, რომელსაც არტიკლები აქვს, ან თქვა საშუალო სქესი აქვს, ასეთი ზეცართავის სახელების წინ დაიდგმება არტიკლი და ხდება არსებითი სახელი.
აი ეფრემ ცირი ამას ამბობს, როცა უხსნის თავის მკითხველს რა არის არტიკლი, აი ამას ეუბნება სწორედ ვნახეო, ესე იგიო ნუ კეთილი არის ზეცართავის სახელი და აი ბერძნულში თუ არტიკს დაურთავო, ის იქნება უკვე კეთილობაო. ეს რთულია, ხა იმისი თქმა მინდა, რომ ჩვენთვის არის ეს შეწევნით მაღლისად, ეს ჩვენთვის არის ახლა დღეს ვფიქრობ ხო, რომ აი იმისთვის და ჩვენთვის ეს არის ღვთის სახელი, მაგრამ იმ ქართველისთვის, რომელიც პირველად კითხულობს ამას, ან რომელიც პირველად ისმენს, არა, აი ეს მაღალი იმისთვის არ არის ეს თავის თავად ცხადი, რომ ეს არის არსებითი სახელი და სახელია და არა ატრიბუტი. ასეთი ბევრი სხვა შემთხვევაა და აი ძალიან საინტერესოა, რომ გიორგი მთაწმინდელი და ჯერჯერობით ბერძნული ტექსტი მე, ესე იგი, არ მინახავს არ ხელნაწერი, რომელშიც ეს დამატება, აი გიორგი მთაწმინდელი ერთგან უმატებს, აი უგალობის სახელსა, შენსა მაღალო უკვე მიმართვაა და ესე იგი ამ მიმართვაში უკვე ჩანს, რომ ეს არის არა ატრიბუტი, არამედ არის ღვთის სახელი. შემდეგ თუ შეიძლება, ესე იგი, იგივე პრობლემა აქვს უხორცო ძალები. უხორცო ძალებს ერთნაირად თარგმნის, ან მაგალითად ანგელოზი. ანგელოზი მან იცის, რომ ესე იგი ანგელოს არის მაცნე, ხო? ეს იცის და როდესაც ვთქვათ ნურ ფორმებში უნდა თარგმნოს, ხო? ესე იგი მაგალითად სხვა შემთხვევაში ევანგელი ჯოში, ხო? იქ თარგმნის ისე, როგორც ეს არის შინაარსი, ხო? ამ სიტყვის თავდაპირველი დადება. მაგრამ, ნუ აი როცა უხორცო ძალზე ალაპარაკი, იქ მაშინ ის რაშება, სესხულობს, ოღონდ აი ეს სესხება ძალიან საინტერესოა, ჩვენ ხო არ ვიცით, არაფერი ტექსტი არ აგვაქვს, რომელსაც შევადარებ და ვიტყვით, რომ აი მაგ არ იყო მანამდე ეს სიტყვა და აი ახლა ჩდება ამა და ამ დროს, მაგალითად ბერძნებმა შეიძლება ასე გაკეთა, ქართულში არ შეგვიძლია, ხო? მაგრამ აი რაღაცა ისინი არის საშუალებები, რითაც ამისი დადგენა შეგვიძლია, ესე იგი რისი დადგენა. თარგმნელი ხმარობს უკვე ენაში დამკვიდრებულ ნასესხებ სიტყვას, თუ ის თარგმნის პროცესში უთარგმნელად ტოვებს ტექსტს, ანუ აკეთებს ტრანსკრიფციას, ტრანსლიტერაციას და არა სესხებას, ხო? აი ცხადია, რომ ანგელოზი მას ამაში უკვე ჰქონდა, იცოდა, რომ იმიტომ რომ რატო ბერძნულში ორი გამა ნგ არის, ასე რომ ვთქვათ, ზეპირისა და არა ასო გადმოქება ტრანსლიტერებია, ხო? ის ასევე აკეთებს ებრაულ ნასესხობას ბერძნულში და ძალიან ხშირად ფსალმუნის მთარგმნელი იმ სიტყვებს, ესე იგი საერთოდ ბიბლიის თარგმანებში, ესე იგი უთარგმნელად სიტყვის დატოვება არის ძალიან იშვიათი. უმეტესად ხდება ხოლმე ართარგმნიან ისეთ სიტყვებს, რომლებიც მათთვის უცნობია და უცნობია რატო, იმიტომ რომ თვითონ ბერძენი თარგმნელისთვისაც უცნობი იყო და მას, ესე იგი ბერძნულ ტექსტში ებრაული სიტყვები ჰქონდა უთარგმნელად გადმოტანილი, იმიტომ რომ ბერძნულში შესატყვისი ვერ იყო. ანუ აი ასეთია მაგალითად აი ეგივე ეს თერმინი. ძალიან იშვიათია, განსაკუთრებით იშვიათია, ესე იგი ზმნური ფორმების, ესე იგი შეცხება ზმნური ფორმების შემთხვევაში. აი ერთადერთი ესეთი მაგალითია, ერთად ლიტანიობდნენ. ეს არის ერთადერთი უთარგმნელად დატოვებული ზმნური ფორმა ფსალმში. შემდეგ შეიძლება, ხო? აი ეს ეშმაკია ძალიან საინტერესო, ესე იგი დადებითი ანგელოზის შემთხვევაში თუ არა ჰქონდა ისა შესატყვისი, აი ეშმაკის შემთხვევაში, აი დემონის შემთხვევაში და არა მარტო დემონის, ესე იგი ყველა ტიპის, აი ასეთი ისის შემთხვევაში სატანის და ესე იგი დიაბოლის და ასე შემდეგ მას აქვს აი ეს ერთი სიტყვა, კი ბატონო, ეშმაკი, რომელიც არის, ესე იგი სპარსული სიტყვა და აი ამ სპარსულ
სიტყვას ხმარობს. აი ესე ლექსიკას და მოკლედ რომ ვთქვათ, ესე იგი სხვა შემთხვევაში უკვე გადავაერთოთ, ესე იგი ის ძირითადად უთარგმნელად ტოვებს ცხოველების სახელებს მაგალითად, ხო? და აი რომ ვთქვი რომ ეს არის რა ქვია, შეგვიძლია მაინც გავარკვიოთ, აი რა არის ნასესხები და უკვე ნასესხების სიტყვა ბერძნულში და რო რა ასე შემოტანილი, აი ეს არის მაგალითად ვასილისკოსის შემთხვევაში იქედნია ძველ თარგმანში და იქედნეს თავის მხრივ ბერძნული სიტყვა და მაგრამ თარგმნელს ამა არ იცის რომ ესე იგი მისთვის ეს ქართული სიტყვა და ვასილისკოს შეუსაბამს. ესე იგი ასპიცსა და ვასილისკოსაზე და ხუდონი ძველ თარგმანში არის ასპიცსა და იქედნესაზე და ხუდონი. ეს იგი მხოლოდ ერთი ძალიან პატარა ნაწილი.